Sandro Giupolakianis abroad up the Peretershin, Sagareo Bacho Peronuli, Angarishabi business, statistica, the social statistica. As his component of Bero Motagazi, Rebatsakatu statistics, Samsa Hushia, Halipractis Paglep, Shimofteba. And his statistic is Samsa Huri, Rokapshis practice, twinning his Paglep, Shaftura, the Knebachar to Libro, the Oslian and Dassus, Rebisha Sakapshata, Webikatwal Stambuli, the Kwebis Hoshets of his Kanami Martulim. Sak statis near draw the Santa Monatamabis Armo Bis Hoshets of his. Business statistics მიმართულებით ტურიზმის სატერიტორი ანგარიშების გაუმჯობესება, business registris ხარისხის გაუმჯობესება, ასევე მოკლევადიანი business statistics ინდიკატორების წარმოება დაგეგმილი. Გარდა ამისა, სოციალური statistics მიმართულებით მნიშვნელოვანია დასაქმების და უმუშევრობის ახალი მეთოდოლოგიის დანერგვა, რაც გათვალისწინებული ასევე აღნიშნული თანამშრომლობის პარტნიორებს. ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ საქართველოს სტატისტიკის სამსახურთან. ახლავთ ჩვენ გეგმავთ განვაგრძელოთ მხარდაჭერა. შეიძლება ძალიან კარგი შემადგენლობა ის გახლავთ დანიის სტატისტიკის სამსახური, რომელიც გაუწევს დახმარებას საქსტატს იმისთვის, რომ მოხდეს ხარისხიანი მონაცემების შემუშავება, რადგან სტატისტიკა უაღრესად მნიშვნელოვანია, ზოგადად პროექტების განვითარებაში.